Salamşu da visa megobrebo, çoğun kulağı eterşi var, Trogorts. Tagek mili hoşem dgomi audio podcast'i istori uli azrovneba. Tgevan deli çoğun tema arviçes hori kveriz inom daugek me. Tgevan del dres daim tuatu esrağat simbol urad moxta, magram tzxadiyaro. Am qola perma ragatsa mayints ikonia gavlena dgevandel temasa da dgevandel realobas shoris da shesabamisad kargia rom daemtkhva aseti tema mogexsenebat 25 februari akhlodeba da minda chveni gverdis sakhelit am shemtkhvashi kidev ertkhal khazi gausvat rusetis agresias და გარდა ამისა ვემზადებით აქვე დავამატებ კონფერენციისთვის ამ თემასთან დაკავშირებით და მანამდე ჩვენი გვერდის აქტიური მომხმარებელი ვინც ბრწანდებით შეგიძლიათ წინასწარ მოისმინოთ უფრო მეტი დეტალი ამ თემის გარშემო. დღევანდელი თემა როგორც გითხარით იქნება საქართველოს ანექსია მართლმადიდებელი რუსეთის მიერ და აქ იგულისხმება რუსეთ-საქართველოს დაპირისპირება პირველი, ანუ წითელი არმიის შემოჭრა საქართველოში, მას შემდეგ რაც საქართველო მოიპოვებს დამოუკიდებლობას. როგორ განვითარდა საინტერესოა წინარე ისტორია, ვიდრე უშუალოდ მოხდებოდა საქართველოს საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს ანექსია, ხო? ზოგადად 1917 წლის რუსეთის ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ სახელმწიფო სათავეში მოვიდნენ ბოლშევიკები. 1918 წელს საბჭოთა რუსეთმა სცადა ამ შემთხვევაში საქართველოს დაპყრობა, თუმცა უშედეგოდ. და 1918-20 წლების რუსეთის სამოქალაქო ომის გამო ფაქტობრივად ვერ მოახერხეს ბოლშევიკებმა და საშუალებაც არ ჰქონდათ, რომ კავკასიაში აქტიური პოლიტიკა ეწარმოებინათ და შეიძლება ითქვას, რომ დრო, რომელიც ჩვენ დამოუკიდებლობის აღდგენისთვის მოგვეცა, კარგად გამოვიყენეთ და ფაქტობრივად სამი წელი გავხდით დამოუკიდებლები, ხო? მაგრამ როგორც აღნიშნე, აქ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ბოლშევიკებს კავკასიაში არ ეცალათ აქტიური პოლიტიკის წარმოებისთვის. ხო, კერძოდ 1920 წელს საქართველოსა და საბჭოთა რუსეთს შორის დაიდო ხელშეკრულება, რომლის ძალითაც რუსეთმა სცნო საქართველოს დამოუკიდებლობა და ეს რა თქმა უნდა იყო ერთგვარი დროის მოსაგები დამოუკიდებლობის აქტი, რომელიც საქართველომ მოიპოვა. და გარდა ამისა რუსეთმაც ერთგვარად დროებითი თანხმობა განაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობაზე. 1920 წელს რუსეთმა მოახდინა აზერბაიჯანისა და სომხეთის ოკუპაცია, რაც გულისხმობდა იმას, რომ საქართველოსც იგივეს მოიმოქმედებდა ადრე თუ გვიან და საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ძალიან დიდი საფრთხე დაემუქრა ამ კუთხით. ამ დროისთვის საბჭოთა რუსეთის ხელისუფლებას სრულად ემორჩილებოდა ჩრდილოეთ კავკასიაც და ფაქტობრივად საქართველოს გასაბჭოების გეგმას უშუალოდ ამზადებდა რუსეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის კავკასიის ბიურო, კავბიურო, სერგო ორჯონიკიძის მეთაურობით. აქვე გეტყვით, რომ სერგო ორჯონიკიძე გახლდათ ბოლშევიკი რევოლუციონერი, საბჭოთა სახელმწიფო და პარტიული მოღვაწე, კომპარტიის წევრი იყო ესეც 1903 წლიდან და პოლიტბიუროს წევრიც გახლდათ. სტალინთან დაახლოებული პირი იყო და შესაბამისად გასაკვირი არცაა, რომ სწორედ სერგო ორჯონიკიძის მეთაურობით მოხდებოდა ძირითადი დამრტყმელი ძალის წარმოდგენა, რუსეთის მე-11 წითელი არმიის ძალა, ჯარი, რომელიც საქართველოში შემოვიდოდა, რომელმაც აზერბაიჯანსა და სომხეთში ფაქტობრივად მოახერხა შესვლა და სწორედ იგი იყო განლაგებული. რაც შეეხება საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელიც ამ დროისთვის, როგორც გითხარით, ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა, სწორედ აქტიურად მოქმედებდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის წინააღმდეგ ქართველი ბოლშევიკები, ერთ-ერთი ასეთი იყო ფილიპე მახარაძე,
Ფილიპე მახარაძეც ქართველი ბოლშევიკი გახდათ რევოლუციონერი საბჭოთა პარტიული მოღვაწე, რომელიც 1921 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ოკუპაციის ერთ-ერთი ლიდერი გახდათ. ასევე იყო ბუდუმ დივანი, რომელიც ასევე ნამდვილი სახელი მისი იყო პოლიკარპემ დივანი. ესეც გახლდათ ქართველი ბოლშევიკი რევოლუციონერი, პარტიული და სახელმწიფო მოღვაწე და 1921 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს ასევე საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის გაუქმებას უწყობდა ხელს. მათ შორის იყო ვლადიმერ დუმბაძე, შალვა ელიავა და სხვები და სხვები, რომლებიც მოსკოვში იყვნენ, მოღვაწეობდნენ, სტალინთან დაახლოებული პირები იყვნენ და სერგო ორჯონიკიძის მეთაურობით აქტიურ პოლიტიკას აწარმოებდნენ, რომ მომხდარიყო საქართველოს გასაბჭოება. საქართველოს გასაბჭოების საქმე კოორდინაციას უწევდა რუსეთის ეროვანთა საქმის კომისარი, როგორც გითხარით და მრავალჯერ ვახსენე, ეს იყო იოსებ სტალინი, ხო? ფაქტობრივად ამ ყველაფერს უკვე მოხვა რუსეთ-საქართველოს ომის გაღვივება, აგრეთვე ცნობილი, როგორც გითხარით, წითელი არმიის შემოჭრა საქართველოში, საბჭოებისა და საქართველოს ომი 15 თებერვლიდან 17 მარტამდე, საბჭოთა რუსეთის წითელი არმიის სამხედრო კამპანია, როგორც გითხარით, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის წინააღმდეგ ადგილობრივ სოციალურ დემოკრატიული, ანუ მენშევიკური მთავრობის გადაგდებისა და ქვეყანაში ბოლშევიკური რეჟიმის დამყარების მიზნით ფაქტობრივად დაიწყო ეს დაპირისპირება. მოგეხსენებათ, საქართველოს განაგებდა მენშევიკური პარტია, ხოლო იმდროინდელ რუსეთს, საბჭოთა რუსეთს, ბოლშევიკური პარტია და სწორედ ბოლშევიკური პარტიის, ასე ვთქვათ, რეჟიმის დამყარება სურდათ საქართველოში. კონფლიქტი იყო საბჭოების ექსპანსიური პოლიტიკის შედეგი, რომლის მიზანი ყოფილი იმპერიული რუსეთის ტერიტორიაზე კონტროლი იყო და ასევე რუსეთში მოღვაწე ქართველი ბოლშევიკთა მცდელობა რევოლუციური გარდაქმნები მოეხდინათ საკუთარ ქვეყანაში, სადაც მათ საკმარისი მხარდაჭერა ადგილობრივ ძალებში არ ჰქონდათ და უცხოური ინტერვენციის გარშე არ შეიძლებოდა ფაქტობრივად, ხო, საქართველოს ანექსია. და ეს ხარდაჭერა მიიღო კიდეც დაადუმა საფრანგეთი და დაადუმა ინგლისი, რომლებიც გამარჯვებულნი იყვნენ პირველ მსოფლიო ომში და ასევე არ უნდოდათ ამ კერძოდ ინგლის, როცა მოხდა თურქეთის ჯარების გასვლა საქართველოს სამხრეთ ტერიტორიიდან და ინგლისი შემოვიდა მცირე აზიაში, კერძოდ ინგლის გაუგზავნა საქართველომ დახმარების თხოვნა, საფრანგეთს სად აღარ გაუგზავნა საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკის წარმომადგენლებმა წერილი დახმარების თხოვნით და მხარდაჭერის თხოვნით, მაგრამ არსაიდან პასუხი არ მოვიდა, არც კი განიხილეს საქართველოს გაგზავნილი წერილები, მინდა გითხრათ, საფრანგეთში და ინგლისში, და შესაბამისად ეს უკვე დასტური იყო იმისა, რომ რუსეთს, ანუ საქმე უფრო მაღლა კულვარებში წყდებოდა, ვიდრე ეს ეგონათ მენშევიკური პარტიის წარმომადგენლებს. ფაქტობრივად, პირველი მსოფლიო ომისა და რუსეთში მომხდარი რევოლუციების სერიის შედეგად 1918 წელს საქართველო მიცით, რომ აღიდგინა დამოუკიდებლობა და ამაზე უკვე ვისაუბრეთ, და თავდაპირველად ქართულ ელიტას არ სურდა რუსეთისგან გამოყოფა, მაგრამ კავკასიის ფრონტის დაშლა, უცხო ქვეყნების შემოჭრისა და ქაოსის საფრთხე, ის იძულებული გახადა შეექმნა სახელმწიფო საქართველოს დასაცავად, როგორც სამხედრო, ასევე პოლიტიკური გამოწვევებისგან, ბოლშევიკებისგან, ანტიბოლშევიკებისაგან და თურქებისაგან, რომელიც ცდილობდა თავისი გავლენის განვრცობას სამხრეთ კავკასიაზე, და მათ შორის საქართველოს აზერბაიჯანმაც და სომხეთმაც მიბაძეს და შეიძლება ითქვას, რომ კავკასიაში ჩამოყალიბდა სამი დამოუკიდებელი რესპუბლიკა: აზერბაიჯანი, სომხეთი და საქართველო, ხო? საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ ზომიერი სოციალისტებით სათავეში, ეს საქართველოს სოციალ-დემოკრატიული პარტია იყო იგივე, ზომიერი სოციალისტები ეწოდებოდათ, ეს იყო წამყვანი პოლიტიკური პარტია საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში შექმნილი ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ, 1917 წელს მოხდა მოგეხსენებათ, ეს იყო რუსეთის სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის ქართველი მენშევიკების მიერ დაარსებული პარტია, რომელიც სათავეში ჩაუდგა საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას, საკმაო წარმატებას მიაღწია დემოკრატიული სახელმწიფო შენების საქმეში, მაგრამ ამ პროცესში ქვეყანა წააწყდა ძალიან ბევრ გამოწვევას,
სამხედრო კონფლიქტები თურქეთთან, თუნდაც სომხეთთან, ასევე სამხრეთ რუსეთის წითლებთან და თეთრებთან, ესეც რუსეთის ერთგვარი დამქაშები იყვნენ, რომლებიც ცდილობდნენ საქართველოში არეულობის შემოტანას და ეკონომიკური ბლოკადა დასავლეთის სახელმწიფოების მხრიდან და როგორც გითხარით, ეს უკვე გამიზნული იყო თუ საქართველოს დამოუკიდებლობა დროებითი საკითხი იყო მხოლოდ და 1920 წლამდე საერთაშორისო აღიარების დაგვიანება ბჭყალებში, რა თქმა უნდა, შიდა კონფლიქტი ზოგიერთ ეთნიკურ უმცირესობასთან, კერძო აფხაზებთან, ადგილობრივი ბოლშევიკების დივერსიული საქმიანობა, რომელიც ხალისდებოდნენ მოსკოვიდან და კრემლის ბრძანებას ასრულებდნენ და ფაქტობრივად ეს ყველაფერი ხელს უწყობდა ცხადია საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვას. ანუ მას შემდეგ, რაც საქართველომ დამოუკიდებლობა აღიდგინა 1918 წელს, მისი გასაბჭოება მხოლოდ დროის ამბავი იყო და ეს რიგი მიზეზები, რაც ჩამოთვალეთ, ის კიდევ ის მცირე ჩამონათვალია, რაც უფრო დეტალებში არ ჩანს. როგორ დაიწყო ეხა ამ გეგმის განხორციელება და საქართველოს გასაბჭოება, ისევ ხელახლა გასაბჭოება? რა ცხადია ხა, რუსეთი, რომლის იმპერიაშიც საქართველო ამდენი ხანი იყო, არავის არ აპატიებდა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა მოეპოვა და თუნდაც პროევროპული კურსი აერჩია, მათ შორის ინგლისი და საფრანგეთი, როგორც გითხარით, თავარი ხარდაჭერები დაადუმა რუსეთმა და შესაბამისად 1921 წლის თებერვალში მოსკოვის ინსტრუქციების თანახმად წითელი არმია საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში შემოიჭრა. სუვერენული სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული ეს ქმედება, რომლითაც დაირღვა 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულება, რომელიც გითხარით წეღან უკვე და ეს იყო საბჭოთა საქართველოს სამშვიდობო ხელშეკრულება, მოგვიანებით საბჭოთა ისტორიულ ლიტერატურაში ეს არის ახსნილი როგორც და წარმოდგენილი როგორც პასუხი ვითომცდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დახმარებაზე დაღესტნის პარტიზანული მოძრაობისთვის, ადგილობრივი ბოლშევიკების წინააღმდეგ მიმართული რეპრესიებისთვის და უკვე საბჭოთა სომხეთის ეკონომიკური ბლოკადისთვის. და ეს ხელშეკრულება სწორედ რომ რუსეთმა დაარღვია 1921 წლის თებერვალში, საქართველოზე ფაქტობრივად მასიური შეტევის დაწყებას წინ უძღოდა საბჭოთა ეგრეთ წოდებული სახალხო აჯანყება. ამაზე განსაკუთრებულად მინდა გავამახვილო ყურადღება. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის თავრობის წინააღმდეგ ძირითადად სომხებით დასახლებულ ბორჩალოს მაზრაში და ასევე ძლიერ სასაზღრო შეტაკებები ქალაქ ზაქათალასთან. ბორჩალოს მაზრა იყო ადმინისტრაციულ ტერიტორიული ერთეული ყოფილი თბილისის გუბერნიის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, რომელიც შეიქმნა 1880 წელს. ადმინისტრაციული ცენტრი გახლდათ დიდი შულავერი და თავდაპირველად მოიცავდა ახლანდელი წალკის და დმანისის და ბოლნისის ტერიტორიას, ანუ სამხრეთით ქვემო ქართლის ტერიტორიას, და ზაქათალას ოლქი, რომელიც არის ქალაქი და ზაქათალას რაიონის ადმინისტრაციული ცენტრი აზერბაიჯანის ჩრდილო-დასავლეთში. ქალაქში მდებარეობს საერთაშორისო აეროპორტი ფარზივანი ერთ-ერთი და ქალაქი ასევე მდებარეობს ევლახი შაქი თბილისის გზატკეცილზე და ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალაქი იყო მოგეხსენებათ, რომელზედაც პრეტენზია საბჭოთა აზერბაიჯანი აცხადებდა და თავის მხრივ ბორჩალოს მაზრაზე კიდევ სომხეთი აცხადებდა პრეტენზიას. 1921 წლის 11 თებერვალს უკვე საბჭოთა რუსეთისა და საბჭოთა სომხეთის სამხედრო ძალებმა შეაღწიეს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მიერ კონტროლებად ბორჩალოში და ადგილობრივი მცხოვრებლების გარკვეული მხარდაჭერით თავს დაესხა სამხედრო გარნიზონებს სანაინში და ვორონცოვკაში. სანაინი არის სოფელი სომხეთის ჩრდილოეთში, ხოლო ვორონცოვკა არის ქალაქი სომხეთში, ტაშირი კერძოდ დღეს ასე ქვია, რომელიც მდებარეობს ლორეს პროვინციის ჩრდილოეთით, ერევნიდან 72 კილომეტრის მოშორებით და ფაქტობრივად მოულოდნელი მიყენებული მძიმე დარტყმისგან საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის საჯარისო შენაერთებმა დაიხიეს უკან ჩრდილოეთისა და დასავლეთის მიმართულებით. 68 საათის შემდეგ მათ მიიღეს შეზღუდული მხარდამჭერა, მხოლოდ ერთი ბატალიონი იგულისხმება ამ შემთხვევაში და განახორციელეს დაკარგული ტერიტორიების დაბრუნების უშედეგო მცდელობა. წარუმატებელი კონტრშეტევის შემდეგ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ჯარებმა კიდევ უფრო ჩრდილოეთისკენ დაიხიეს და აირუმის სადახლოს ხაზზე, ეს არის სანაინის რაზმი, სადახლო არის სოფელი საქართველოში მოგეხსენებათ მარნეულის მუნიციპალიტეტში თემის
ცენტრი მდებარეობს დინარეების დებედასა და ბანოშის წყლის შესართავთან და ფაქტობრივად ამ ხაზამდე დაიხიეს ქართველებმა და უკვე 16 თებერვალს საბჭოთა სამხედრო ძალების ძალები რუსეთის მე-11 წითელი არმიის 96-მე, მე-60 და მე-20 მსროლელთა ბრიგადის პოლკები საბჭოთა სომხეთის ცხენოსანი ბრიგადისა და ბოლშევიკთა ადგილობრივი მომხრეების ჩათვლით შევიდნენ სოფელ შულავერში. შულავერი გახლავთ ასევე სოფელი საქართველოში ქვემო ქართლის მხარის მარნეულის მუნიციპალიტეტში და ფაქტობრივად სომხეთის საზღვრიდან ჩრდილო-დასავლეთით დაახლოებით 25 კილომეტრზე და იქ ჩამოყალიბდა სწორედ ეგრეთ წოდებული საქართველოს რევოლუციური კომიტეტი. ეს იყო საბჭოთა ხელისუფლების საგანგებო ორგანო, რომელიც შეიქმნა საბჭოთა რუსეთის საქართველო ომის დროს და 1921 წლის 16 თებერვალს საქართველოს კომპარტიის ხელმძღვანელობით ჩამოყალიბდა, რომელიც წითელი მეთაურებისა და ადგილობრივი ბოლშევიკებისაგან შედგებოდა. იმავე დღეს კომიტეტმა თავი გამოაცხადა საქართველოს ერთადერთ ლეგიტიმურ მთავრობად და მოუწოდა საბჭოთა რუსეთს გადაუდებელი სამხედრო ინტერვენციისაკენ და ფაქტობრივად რამდენიმე საათის შემდგომ მე-11 არმიის 94-მე, 98-მე მსროლელი ბრიგადები შეიჭრნენ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ტერიტორიაზე წითელი ხიდის გავლით. ეს წითელი ხიდი არის მდინარე ხრამის ნაპირზე თბილისის სამხრეთ-აღმოსავლეთით და ამ შეჭრას მოჰყვა მე-12 ცხენოსანი დივიზია და მე-55 საჯავშნო ნაწილი, იმავდროულად 26 მსროლელი ბრიგადა, მე-9 მსროლელი დივიზია ცხენოსანთა პოლკი ასევე შეიჭრა საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში მტკვრის გავლით, რომელიც მანამდე ააფეთქეს და უკან დახეულმა საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკის მესაზღვრეებმა, იმიტომ რომ არ მომხდარიყო საბჭოთა დაჯავშნული მატარებლის და ტანკების წინ წამოწევა. და მეორე დღეს საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში სასაზღრო ქალაქ ზაქათალის ხრიდან ასევე შემოიჭრა მე-11 არმიის 99-მე მსროლელთა ბრიგადა და მე-18 ცხენოსანი დივიზია. ეს გულისხმობდა რას? ფაქტობრივად საქართველოში სამი მხრიდან შემოვიდნენ და ეს ყველაფერი ინტეგრირებული იყო როგორც გათავისუფლება მენშევიკური ყალბიმთავრობისაგან, რომელიც ერთ დღეში შექმნილმა ბოლშევიკების მიერ შექმნილმა საქართველოს რევოლუციურმა კომიტეტმა დაანონსა. ანუ ეს რევოლუციური კომიტეტი რუსეთის ბოლშევიკურმა მთავრობამ შექმნა სამი დღით ადრე, იმიტომ რომ საქართველოში ვითომდა ყალბი, მენშევიკური მთავრობა გადაეგდო და გაეთავისუფლებინა და შესაბამისად სამი მხრით საქართველოში შემოვიდა რუსეთის მე-11 არმიის ნაწილები, რომ დაეკავებინა საქართველოს დედაქალაქი არაუგვიანეს 19 თებერვლამდე. და ამავდროულად საბჭოთა რუსეთის 98-მე მსროლელი ბრიგადა თერგის ცხენოსან დივიზიასთან ერთად ამზადებდა საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაზე შეტევას თერგის ოლქიდან როკისა და მამისომის უღელტეხილებით და მე-9 არმიას უნდა შეეტია აფხაზეთიდან და წაწეულიყო შავი ზღვის სანაპიროს გასწვრივ. ფაქტობრივად საქართველოს გასაბჭოება მხოლოდ დროის ამბავი იყო, როგორც გითხარით. საბჭოთა რუსეთის საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკასთან შედარებით მნიშვნელოვანი რიცხობრივი უპირატესობა ჰქონდა. მოგეხსენებათ, საქართველო ახალი შექმნილი იყო და ჯერაც არ იცოდა რა ხდებოდა ქვეყნიერებაზე და შესაბამისად არ ზრუნავდა იმდენად ჯარის გაძლიერებაზე და ამ ყველაფერმა გამოიწვია რიცხობრივი უპირატესობაც და საქართველოს მცირე გეოგრაფიული მდებარეობა ამ ყველაფერს ვერც დააკმაყოფილებდა, რაც არ უნდა მოგვენდოვებინა, ხო? 1921 წლის 16 თებერვლისთვის მთლიანობაში საბჭოთა სამხედრო ძალები მე-11 და მე-9 არმიის ჩათვლით და თავის მხარდამჭერ ერთეულებიანად, ესენი იყო 98-მე მსროლელი ბრიგადის, საბჭოთა სომხეთის ცხენოსანი ბრიგადის და ბაქოს წითელი ბრიგადის ჩათვლით, ითვლიდა 40,000-ზე მეტ გამოცდილ მეომარს და 4,300-იანი კავალერიით მათ შორის და ასევე მათ ჰქონდათ 186 ცალი საარტილერიო დანადგარი, 1,065 ტყვიამ ქვევი, 50 თვითფრინავი, 7 ჯავსნოშანი მატარებელი, 4 ტანკი და უამრავი ჯავსნოშანი ცხენოსანი და
ამ ძალებისთვის ცხადია საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას შეეძლო მხოლოდ დაეპირისპირებინა დაახლოებით ერთი და მეორე მსროლელი დივიზიის 11000 ჯარისკაცი, რომელიც ყავდა სამთო საარტილერიო დივიზია, სოხუმის პირველი სასაზღვრო პოლკი და მეორე სასაზღვრო პოლკი, რაც გაგვაჩნდა სულ ეს იყო ამ შემთხვევაში. Da aseti ძალთა ბალანსით იწყება თბილისის ბრძოლა. საქართველოს ჯარების მთავარსარდალმა გენერალმა გიორგი კვინიტაძემ გადაწყვიტა გადამწყვეტი ბრძოლა თბილისის კარიბჭესთან გაემართა, იმიტომ რომ მოგიხსენებათ თბილისი გორაკიანი ადგილია. 19 თებერვალს თბილისში უკვე ისმოდა რუსული არმიის ქვემეხების ხმა, ქართულმა არტილერიამ კი ენერგიული პასუხი გასცა მას. 2-3 დღეში ფაქტობრივად ქართველები გადავიდნენ კონტრშეტევაზე და 1500 ადამიანი დაატყვევეს. კავალერიის უქონლობის გამო ქართული ჯარი ვერ დაედევნა მოწინააღმდეგეს, რამაც წითელ არმიას მისცა დასვენებისა და გადაჯგუფების დრო და მთავრობისა და სამხედრო შტაბის გადაწყვეტილებამ დაეტოვებინა თბილისი. დემორალიზაცია შეიტანა ფრონტზე ცხადია და პანიკა დათესა მოსახლეობაში და 25 თებერვალს წითელი არმია დაცლით თბილისში შევიდა. ცხადია, როცა ჯარი ასეთი თავგანწირით იბრძვის და შენი სამხედრო შტაბი ყველანაირ იმედს გიწურავს ბრძოლისას, შესაბამისად ეს ჯარი დემორალიზებულია იმ პერიოდშივე იმ წამიდანვე და ამ ყველაფერს თანსდევს უკვე 25 თებერვალს, როგორც გითხარი, წითელი არმიის შემოჭრა დაცლილ თბილისში. 16 თებერვალს ფაქტობრივად წითელი არმიის ნაწილებმა წითელი ხიდით მეშვეობით საქართველოს სამხრეთ საზღვარი გადმოლახეს და სოფელი შულავერი დაიკავეს და აქ მათ მოხალისეთა რაზმებმა კახეთიდან სტეფანე ახმეტელის მეთაურობით წინააღმდეგობა გაუწიეს. შემდეგ ბოლშევიკები ჩრდილოეთ თბილისისკენ დაიძრნენ. 16 თებერვალზე მაქვს აქ საუბარი. რაც შეეხება 17 თებერვალს, სამხედრო ძალებს სათავეში ჩაუდგა მთავარსარდალი გენერალი კვინიტაძე და 18 თებერვალს იაღლუჯის მიდამოებში ქართველებმა მოიპოვეს საბრძოლო წარმატება, განსაკუთრებით თავი ისახელეს თბილისის სამხედრო სკოლის იუნკერებმა, რომლებიც მტერი ქოროღლის ციხის, კუმისის და ვაშლოვანის იქით განდევნეს. უკვე 19 თებერვალს, მიუხედავად იმისა, რომ თავიდან რუსების უპირატესობა აშკარად იგრძნობოდა, ქართულმა ჯარმა წითელ არმიას ძლიერი დარტყმა მიაყენა და უკან დაახევინა და ქართველებმა დაახლოებით 1000 ტყვე იგდეს ხელთ. და უკვე 20 თებერვალს კოჯრის რაიონში მე-11 წითელი არმიის ნაწილები კვლავ დამარცხდნენ და ბრძოლის ველზე ზარბაზნები და ტყვიამფრქვევები მიატოვეს და უკან დაიხიეს. 19-20 თებერვალი ფაქტობრივად არის დაპირისპირება სოფელ ტაბახმელასთან, თბილისის მისადგომებთან, როცა მე-11 არმიის ნაწილებს წინააღმდეგობა გაუწია 510-მა იუნკერმა ადამიანმა, სტუდენტმა მათ შორის, და მათ მხოლოდ 4 ზარბაზანი და 6 ტყვიამფრქვევი ჰქონდათ. რაზმს პოლკოვნიკი ჩხეიძე მეთაურობდა, სოფელი ქართველი იუნკერებს დარჩა. ცხადია, თუმცა წითელმა არმიამ მათ გვერდი აუარა და შეტევა გააგრძელა. უკვე 23 თებერვალს სარკინიგზო მიმოსვლა განახლდა, გენერალმა წულუკიძემ ლიანდაგები ააფეთქა და გზები დაანგრია, რომ მტრის შემოსვლა შეეჩერებინა ის რკინიგზის დანადგარები, რაც მათ გააჩნდათ რუსებს ამ შემთხვევაში. ეს გაუნეიტრალა, რამაც რუსეთის რეზერვის შევსება გამოიწვია და მათი შეტევა გააძლიერა დედაქალაქის მიმართულებით. 17-24 თებერვალს ბრძოლები, რაც მიმდინარეობდა თბილისის მისადგომებთან, ფაქტობრივად მიუხედავად გარკვეული წარმატებისა, 24 თებერვლისთვის რუსეთ-საქართველოს ომის ფრონტის ხაზი კახეთიდან მანგლისამდე 90 კილომეტრზე იყო გადაჭიმული, რომლის დაცვა რეზერვის სიმცირის გამო შეუძლებელი ხდებოდა, ფიზიკურად ვერ მოხერხდებოდა. ანუ 1 კილომეტრზე ერთი კაცის დაყენება შეეძლოთ, რაც არ უნდა გაეწელათ ქართველებს, იმდენად მცირე რეზერვი ჰქონდათ დარჩენილი და თბილისის მისადგომები ზოგ რაიონში საერთოდ დაუცველი იყო კიდევ. ფაქტობრივად 24 თებერვალს უკვე საღამო 7 საათზე მთავრობამ და გენერალმა გიორგი კვინიტაძემ მიიღეს გადაწყვეტილება მცხეთის მიმართულებით უკანდახევისა და ახალი გამაგრებული ხაზის შექმნის შესახებ. მთავრობამ, მენშევიკურმა მთავრობამ საერთოდ დატოვა თბილისი. 25 თებერვალს დედაქალაქში რუსეთის მე-11 წითელი არმიის ნაწილები უბრძოლველად შევიდნენ და ბაქოდან სერგო ორჯონიკიძემ ლენინის დეპეში თაცნობა
თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს გაუმარჯოს საბჭოთა ხელისუფლებას. ეს იყო ის ისტორიული სიტყვები, რომელმაც სერგო ორჯონიკიძის სახელი სამუდამოდ ჩაწერა მოღალატე ადამიანად ისტორიაში. ფაქტობრივად თბილისის დაკავებისთანავე წითელი ჯარის ნაწილებმა პარადი გამართეს ქალაქის მთავარ მოედანზე. მეორე დღეს მოსახლეობამ სამგლოვიარო პროცესი მოაწყო რუსთაველის პროსპექტზე და მინდა გითხრათ, რომ ამ გასაბჭოებულ საქართველოში ვერც ერთმა ჯარისკაცმა და ვერც ერთმა ხელისუფალმა აი ამ სამგლოვიარო პროცესიას ხელი ვერ შეუშალა. ხალხმა ქართველი იუნკერები რუსული სობორის ეზოში დაკრძალა და წითელ არმიას პროცესისთვის, როგორც გითხარით, ხელი საერთოდ არ შეუშლია, ხო? ფაქტობრივად ამას მოჰყვა უკვე შემდგომი განვითარება. სურამიც ბრძოლა კერძოდ, თბილისის დატოვების შემდეგ ქართულ ჯარს წითელ არმიასთან რამდენიმე შეტაკება ჰქონდა მცხეთასთან, გორთან, ოსიაურში, სურამის უღელტეხილზე. მთავრობა ბათუმში გადავიდა, თვითონ მიუხედავად უკიდურესად რთული მდგომარეობისა მას კაპიტულაცია არ გამოუცხადებია და 1921 წლის 4 მარტს წითელ არმიასა და საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ძალებს შორის მიმდინარე ბრძოლის პერიოდში წითელი არმიის ავანგარდული ნაწილი 3,000-4,000-მდე კაცი მიუახლოვდა სადგურ მიხაილოვოს. მიხაილოვო არის ქალაქი საქართველოში, კერძოდ ხაშურია ამ შემთხვევაში, შიდა ქართლის მხარეში, ხაშურის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული ცენტრია. 5 მარტს კი წამოიწყო ქართული არმიის პოზიციების შტურმი და შეტევა მოიგერიეს. საღამოს კი მიხაილოვის ანუ ხაშურის დამცველები კონტრშეტევაზე გადავიდნენ, რის შედეგადაც უკან დაიხია წითელი არმიის ქვეითა 3-მა ბრიგადამ და კავალერიის პოლკმა და ცხადია უკვე სურამის ბრძოლებში შეიძლება ითქვას, რომ ვერანაირი წინააღმდეგობა, უბრალოდ უპირატესობა ვეღარ გაწია ქართულმა საჯარისო ნაწილებმა. საქართველოს ჯარი, სადაც 10,000 ადამიანი იყო დარჩენილი, მდინარე რიონის მარცხნივ საჯავახოში გაჩერდა. საჯავახო არის სოფელი სამტრედიის მუნიციპალიტეტში, თემის ცენტრია საჯავახო თვითონ და გარდა ამისა ბათუმში იდგა დაახლოებით 3,000 კაციანი გარნიზონი. რაც შეეხება უკვე დასავლეთ საქართველოს დაცემა და უკან დახევა ბათუმისკენ, როგორ განვითარდა, ეს იყო უკვე მიწურული იმ რეალური შედეგებისა, რაც ძალიან მალე დადგებოდა. მოგეხსენება, თბილისში შესული წითელი არმიის ხელმძღვანელობამ საჭიროდ ცნო დასავლეთ საქართველოში მყოფ საქართველოს კანონიერ ხელისუფლებასთან მოლაპარაკება. ამ მიზნით ფილიპე მახარაძე, მამია ორახელიშვილმა და შალვა ელიავამ ნოე ჟორდანიასთან, რომელიც იყო თავმჯდომარე მენშევიკური პარტიისა, ქართველი ინტელექტუალების ნაწილი გაგზავნეს. დელეგაციაში შედიოდნენ მიხა კოწერეთელი, მათ შორის გერონტი ქიქოძე, თედო ღლონტი, ეს იყო ქართველი მეცნიერი მიხა კოწერეთელი აღმოსავლეთ ისტორიის დარგში. ამ შემთხვევაში გერონტი ქიქოძე გახლდათ ქართველი მთარგმნელი, კრიტიკოსი, პოლიტიკოსი და ეს ინტელიგენცია გაიგზავნა ბათუმში ქართველ ხელისუფლებასთან, კანონიერ ხელისუფლებასთან მოსალაპარაკებლად. წითელი არმიის ხელმძღვანელობა დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობისგან კაპიტულაციას ითხოვდა და ჟორდანიას საბჭოთა საქართველოში დარჩენას თავაზობდა, მაგრამ ნოე რამიშვილს არანაირ გარანტიებს არ პირდებოდნენ. ჟორდანიას შეთავაზებას არც დათანხმდა და შესაბამისად ქიქოძის მემუარების მიხედვით, რაც აღწერილია მის ნაწერებში, ლენინი გაბრაზდა ორჯონიკიძესა და ბუდუმ დივანზე, რომლებიც ბოლშევიკური პარტიის ერთ-ერთი მთავარი მეთაურები იყვნენ, რადგან მათ ჟორდანია საქართველოში ვერ შეინარჩუნეს როგორც ასეთი. თვითონ ბათუმში საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის ყოფნის დროს შევიდა ოსმალეთის იმპერიის ჯარი. ისინი თავს დაესხნენ პორტებს, ზოგი დაიჭირეს კიდეც, ვინც იქ იყო, მაგრამ ამ წინააღმდეგობას წააწყდა ქართული ჯარის ხრიდან ქართული საჯარისო ნაწილები. ამ შემთხვევაში ქართული საჯარისო ნაწილები დაუპირისპირდა ოსმალეთის იმპერიის ჯარს და საბოლოო ჯამში ვერ მოახერხეს ბათუმის დაცვა და ქალაქი დატოვეს და წითელ არმიას თავთვის წინააღმდეგობა არც გაუწევია, რადგან ბრესტ-ლიტოვსკის ზავით რუსეთ-ოსმალეთს უთმობდა
ბათუმის ოლქის ართვინის ოკრუგს, ხარსისა და არტაანის ოლქებს, მოგეხსენებათ ბრესტ-ლიტოვსკის ზავი. სეპარატული სამშვიდობო ხელშეკრულება იყო, ერთი მხრით საბჭოთა რუსეთსა და მეორე მხრივ გერმანიას, ავსტრია-უნგრეთს, ოსმალეთსა და ბულგარეთს შორის. ეს ბრესტ-ლიტოვსკის ზავს ხელი მოეწერა 1918 წლის 3 მარტს ბრესტ-ლიტოვსკში და რუსეთის ხრიდან ხელშეკრულებას რატიფიცირება იყო და შესაბამისად ამ ყველაფერს მოხვა ის, რომ რუსეთი ცხადად უთმობდა ოსმალეთს, ბათუმს და როგორც გითხარით, მათ არანაირი წინააღმდეგობა არ გაუწიეს და თვითონ ქართულმა ჯარმა კიდევ ვერანაირად ვერ შეაკავა ეს მოიერიშე ჯარი ოსმალეთისა, რომელიც ბათუმს უტევდა, ხო? რაც შეეხება ამ ყველაფერს, მოჰყვა უკვე საქართველოს მთავრობის ევაკუაცია. ბათუმში გაიმართა დამფუძნებელი კრების ხდომა, რომელმაც დაადგინა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის ემიგრაციაში წასვლა და იქიდან ბრძოლის გაგრძელება რუსეთის მიერ დაპყრობილი საქართველოს განთავისუფლების მიზნით. თვითონ დამფუძნებელ კრებას, როგორც ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს, თავისი უფლებამოსილება არ მოუხსნია. ამრიგად, სამართლებრივი თვალსაზრისით, საქართველო გახდა რუსეთის ინტერვენციის მსხვერპლი. რუსეთმა მოახდინა საქართველოს ოკუპაცია და 1921 წლის 17 მარტს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობამ ბათუმი დატოვა და ემიგრაციაში გაემგზავრა საფრანგეთში. რა შედეგები მოჰყვა ამ ყველაფერს? რუსეთ-საქართველოს ომი ზოგადად 1921 წლის თებერვალ-მარტში დასრულდა საქართველოს მენშევიკური მთავრობის ემიგრაციით და ბოლშევიკური მთავრობის მართველობის დამყარებით. ცალკე იქნა ფორმირებული აფხაზეთი საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა და გაფორმდა სამოკავშირეო ხელშეკრულება საქართველოს სსრ-თან. 1921 წლის 13 ოქტომბერს დაიდო ყარსის ხელშეკრულება და ეს ყარსის შეთანხმება იყო სამშვიდობო ხელშეკრულება ერთი მხრივ თურქეთსა და მეორე მხრივ ამიერკავკასიის რესპუბლიკებს, საქართველოს სსრ, სომხეთის სსრსა და აზერბაიჯანის სსრს შორის, და ხელშეკრულება დაიდო რსფსრ-ს, ანუ რუსეთის სოციალ ფედერალისტური პარტიის მონაწილეობით და ხელი მოეწერა, რომელიც 16 მარტს მოსკოვში გაფორმებული ხელშეკრულების პირობებს იმეორებდა და 1922 წელს საქართველო ჯერ ამიერკავკასიის კავშირში გააწევრიანეს, ხოლო შემდეგ იმავე წელს ფედერაციასთან ერთად საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკათა კავშირში შეიყვანეს იძულებით. 1990 წელს უკვე საქართველოს უზენაესმა საბჭომ 1921 წლის რუსეთ-საქართველოს ომი შეაფასა როგორც ოკუპაცია და ფაქტობრივი ანექსია. ოკუპაცია გახლავთ რომელიმე სახელმწიფო შეიარაღებული ძალების მიერ სხვა ქვეყნის ტერიტორიის დროებითი დაკავება და უნდა გამიჯნოთ ოკუპაცია ანექსიისაგან, და ანექსია გახლავთ ერთი სახელმწიფოს მიერ სხვა ქვეყნის ტერიტორიის ან მისი ნაწილის მითვისება ძალით ან მისი გამოყენების მუქარით. და ფაქტობრივად 90 წლის საქართველოს საბჭომ ეს, როგორც გითხარით, შეაფასა ოკუპაციად, ანექსიად. პოლიტიკური თვალსაზრისით საქართველოს უზენაესმა საბჭომ უკანონოდ და ბათილად გამოაცხადა 1921 წლის 21 მაისის მუშურგლეხურ სამოკავშირო ხელშეკრულება საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკასა და რუსეთის საბჭოთა სოციალისტურ ფედერაციულ რესპუბლიკას შორის და 1922 წლის 12 მარტის სამოკავშირო ხელშეკრულება ამიერკავკასიის საბჭოთა რესპუბლიკა და ფედერალური კავშირის შექმნის შესახებ ბათილად იცნო. ფაქტობრივად ამით უკვე ცხადი იყო, რომ ეს 21 წლის რუსეთ-საქართველოს ომი იყო ნამდვილად ოკუპაცია, ნამდვილად ფაქტობრივი ანექსია, და ფაქტობრივად ამ ყველაფერს, როგორც გითხარით, მოხვა უკვე ამ ეგრეთ წოდებული საზავო ხელშეკრულების ბათილად ცნობა. დღევანდელი თემა ამოუწურეთ და ჩვენს, ასე ვთქვათ, საუბარს, კერძოდ რუსეთ-საქართველოს ომზე ხელოვნებაში როგორ აისახა, წაგიკითხავთ ქართველი პოეტის კოლაუ ნადირაძის ლექს 25 თებერვალი. კოლაუ ნადირაძე გახლავთ ქართველი პოეტი, ცისფერყანწელთა ორდენის წევრი, რომელმაც
25 თებერვალი ასე დაარქვა ლექს თოვდა და თბილისებურა თალხი დუმდა სიონი და დუმდა ხალხი ძილღვიძლად იყო ქალაქი ჩვენი საშინელებას კლავს ჭედდა გრდემლი ისევ გოლგოთა სისხლი და ცრემლი შობელო დედა ვისევ გაყიდეს ისევ წამების ჯვარი აკიდეს არ შეგიბრალეს კლავ არ დაგინდეს თოვდა და თბილისებურა თალხი დუმდა სიონი და დუმდა ხალხი დაცხრა კოჯორი და ტაპახმელა ხოლოდღა თოვლი ცვიოდა ნელა ეფინებოდა გმირებს გვამებს განგმირულ მკვერდებს კერდებს დალეწილ მკლავებს და უძრავიყო თებერვლის ხამე თოვდა და თბილისებურა თალხი დუმდა სიონი და დუმდა ხალხი იმ გზით სადათ წინელავდნენ ხმლები სად სამას გმირთა დაიფშნა ძვლები სად ქართლის დედის ცრემლით ნანამი ძიმედ დაეშვა ჩვენი ალამი სად გმირთა სისხლით ნაპოხიერი თოვს დაეფარა გრწანის ის ველი წითელი დროშით მოღერილ ყელით თეთრ ცხენზე მჯდომი ნაბიჯით ნელით შემოდიოდა სიკვდილი ცელით თოვდა და თბილისებურა თალხი დუმდა სიონი და დუმდა ხალხი აი ამ გენიარული ლექსით დავამთავრებ დღევანდელ ჩვენ საუბარს და მე მგონი ყველაფერი ცხადზე ცხადია ისედაც და ჩვენი ამ საუბრით ალბათ კიდევ ერთხელ ხას გავუსვამთ იმ რეალურ მიმართებას დღევანდელ რეალობას თუნდაც რაც საქართველოსა და რუსეთ შორის არსებობს და რაც გულისხმობს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ანექსიას, ოკუპაციას ფაქტობრივ ანექსიას, ხო? ახლა დაგემშვიდობებით და შემდგომ შეხვედრას და ახალ თემას აუცილებლად დავაანონსებთ. დროებით.